მოგესალმებით, ეს გადაცემა მომავალი თაობა ტელეკვიკეს პროექტი. მე მის წამყვანი ნიკაცინსაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის წევრები იქნებიან ნიკა სალია, მარიამ სამუშია და ზუკა ბარაბაძე. და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება სკოლის როლი მოზარდის ცხოვრებაში. სკოლის როლი რა თქმა უნდა ძალიან დიდია მოზარდის ცხოვრებაში, თუ გავისვასწინებთ იმ დროს, რასაც მოზარდი ატარებს სკოლაში. მაგრამ სკოლა არ არის მხოლოდ სასწავლებელი, ეს არის კომუნიკაციის არაჩვეულებრივი ადგილი. სადაც ბავშვები იძენენ მეგობრებს, ასევე დიდ მეგობრებს მასწავლებლების სახით. და ნიკა, შენ რას გეტყვი კომუნიკაციის მხრივ, რა როლი თამაშობს სკოლაში ან ცხოვრებაში? გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით. მე მინდა ვთქვა, რომ სკოლა არის ეგრეთ წოდებული მოზარდების მეორე სახლი. იქ ჩვენ ბევრ ამას ვსწავლობთ, მაგალითებს ვიღებთ. ვიზეთ მეგობრებს, რომლებიც გვადგებიან შემდეგ ცხოვრებაში. პირადად ჩემი სუბიექტური აზრი არის, რომ სკოლაში უნდა შეიძინო ისეთი მეგობრები, რომლებიც მუდამ შენ გვერდზე იქნებიან, გაიგო მისი დადებით და უარყოფითი მხარეები და იმეგობრო მასთან, მისი ჭირდალხინი გაიზიარო. და რაც მთავარია სკოლაში მუდამ ერთად ხარ, ხო? დღის ნახევარზე მეც სკოლაში ატარებ შენ მეგობართან ერთად და აუცილებელია მისგან მაგალითი აიღო, შენგან აიღოს მაგალითი ერთმანეთის შეავსოს. ჩემი პირადი აზრი არის, რომ ანუ მოსწავლე, როდესაც სწავლის პროცესშია, იგი მუდამ მიზენს ბევრ რაღაცას. რაც თავარია, მაგალითს იღებს მეგობრებისგან და რაც თავარია, აი მადლობ ნიკა და შეიძლება მასწავლებელმა, მას სკოლა კლასში არის ბევრი სხვადასხვანაირი ბავშვი, შეიძლება ზოგი კარგი იყოს, ზოგი ცუდი და მასწავლებელმა ჩაერიოს მოსწავლეების ბავშვების ერთ-ერთ პროცესში, ზუკა რას გეტყვი? მასწავლებელმა რომ ჩაერიოს ბავშვების ურთიერთობაში, რადგანაც განუ უნდა ჩაერიოს, მაგრამ არამთლიანად, რადგანაც ბავშვებს გაზრდა ერთმანეთში თავიდან ასაკებში, ხოლო შემდეგ როცა დიდებიან და დასერიოზულები არიან, ეს ჩხუბი და კამათი დასერიოზულდება, უკვე ჩაერიოს ჩემი მასწავლებელი. და შენი აზრით, ანუ უნდა ჩაერიოს, შენი აზრით ნიკა? რომ მასწავლებელი უნდა ჩაერიოს? ჩაერიოს, ბავშვ ურთიერთობაში? რავი, ჩემი აზრით, თუ მასწავლებელი ხედავს, რომ რაიმე ორ მაგალითად ორ მეგობარს შორის ან ორ თანაკლასელს შორის არასწორად მიდის მათი მეგობრობა, ან თვით ურთიერთობა, აუცილებელია ჩაერთოს, ან პირადად მივიდეს და სხვა ხალხის წინაშე შეიძლება არ დაელაპარაკოს, მაგრამ ინდივიდუალურად შეიძლება დაელაპარაკოს რაღაც რჩევები მისცეს, რომ უკეთესი ურთიერთობა ჩამოუყალიბდეთ მას და თუ არ არის საჭირო, არ იმეგობროს იმ ადამიანთან. მადლობა. მარი, მასწავლებლის თემა ჩამოვარდა და შენთვის მასწავლებელი შეიძლება იყოს მეგობარი? რა თქმა უნდა, ჩემი დამრიგებელი მაგალითად არის ფსიქოლოგი და ძალიან ხშირად ქონია ესე შემთხვევა, რომ რამე გამჭირვებია და ყოველთვის მიმიმართოს და ყოველთვის მოძრავს ძალიან სწორ და ჭკვიანურ რჩევებს. ამიტომ არის ის, არ უყურებ მას როგორც მხოლოდ მასწავლებელს, უყურებ როგორც შეიძლება ითქვა საუკეთესო მეგობარსაც კი, იმიტომ რომ მართლა მეგობრის როლი არის ის, რომ დაგეხმაროს გაჭირვებაში და ჩემი მასწავლებელი ნამდვილად მეხმარება ასეთ დროს. კარგი. ზუკა, შენ შემთხვევაში როგორ არის? მასწავლებელი ჩემი აზრით ხარ, როგორც ვთქვა, მასწავლებელი თა მეგობრობა უფრო შეიძლება ცაგეთ რაცხა. ბავშვი არის დამოკიდებული ჩემ შემთხვევაში, მაგალითად, ჩემ მასწავლებელთან მეგობრობ ჩორები ურთიერთობა მაქვს, რადგანაც მასწავლებელს თუ დამოკიდებული ვიქნება, შესაბამისად შეიძლება ყველაფერი გართულდეს და სკოლაში სიარულის ხასიათს აღარ ქონდეს. ანუ ფსიქოლოგიური მომენტი მაინც ძალიან დიდია სკოლაში. ანუ ეხა დავუნდოდეთ სკოლის პირველად ფუნქციას, სწავლა. სწავლის ხრივ დავშვათ ბავშვები ხშირად აძარებენ მშობლებს ბავშვებს, რომ ისწავლონ სკოლაში. უმოწვევენ საშინაო დარავებს, მასწავლებს ურეკავენ, მერე ჩხვებიან. მაგასთან როგორია შენი პოზიცია, ნიკა? აი ნიკა, მოგახსენებ, რომ ანუ ბავშვი როდესაც მშობელი როდესაც ბავშვს ზრდის, პირველ რიგში მას უნდა შეაგნებინოს, რომ სწავლა, განათლება არის მისთვის უპირველეს ყოვლისა ყველაზე პრიორიტეტული. ბავშვს თვითონ ეს შეგნებული უნდა ქონდეს, რომ მას ეს სჭირდება შემდგომი ცხოვრებისთვის, რომ მისი მომავალი ცხოვრება იყოს სრულფასოვანი. ბევრი რაღაც უნდა ბავშვებს და მათ მომავალში ეს ყველაფერი რომ აიხდინონ, ეს ყველაფერი სჭირდება, მათ ყველაფერი ამ ყველაფერს სჭირდებათ განათლება, ხომ თავარია? რაც თავარია, დაიწყონ კარგ ადგილზე მუშაობა. და ჩემი აზრით ეს ბავშვს თვითონ უნდა ქონდეს შეგნებული, რომ უნდა ისწავლოს კარგად, იმისთვის რომ ქონდეს წარმატებული მომავალი. ხან განსხვავებული აზრი ხართ, ხო? კარგი. რომ ის რომ მასწავლებელი როდესაც მშობელია წადის ბავშვს, აუცილებელია რომ დააწოლოს, რადგანაც ბავშვი როდესაც პატარა იქ ვერაზროვნებს და შეიძლება ასწავლო მას, რომ სწავლა არის აუცილებელი, მაგრამ ბავშვმა თავის ბავშვური გართობები უნდა, თავის გართობა უნდა, თავის ყოველდღიური ყოველთვის უყურებს, არასერიოზულად უყურებს. შრომა როგორც არ უნდა ასწავლოს, ხა პირველ მეორე კლასში ვერ და ნუ ვერ გაზდი ისე, რომ მარტო ისწავლოს და მარტო სწავლოს უყურებს, ჩემი აზრით.
მაგაზე გეტყვი ერთ რაღაცას, რომ ბავშვი ოდესაც იზრდება, მას ყველაფერი ბავშვობიდან არ აქვს. ესე ზრდასთან ერთად უნდა შეაგნებინოს მას მშობელმა. და ამას ვამბობ, რომ ოდესაც ბავშვი იზრდება და მშობელი მუდამ ელაპარაკება სწავლაზე, ყველაფერი ადამიანის ცხოვრებაში უნდა იყოს ზომიერი. და ზომიერი ყველაფერი ცუდი არის, ხომ ასეა? და ოდესაც ბავშვი იზრდება, მას უკვე შეგნებული უნდა ქონდეს, რომ დაუშვათ მოდი სკოლიდან ბავშვი. ავიღოთ ერთ-ერთი მაგალითი. მოვიდა ბავშვი სკოლიდან. აუცილებელია ის კი არა, რომ ჯერ მივიდეს და გაერთოს. თავარია ჯერ მოითავოს ის საქმეები, რაც აუცილებელია მისთვის: სწავლა, სკოლის გაკვეთილები და შემდეგ ითამაშოს, როდესაც მას უკვე თავისუფალი დრო ექნება. მაგრამ ეს დაშოთ ვერ შეაგნებინა მას მშობელმა. მაშინ უნდა მიმართოს მშობელმა ისეთ ხერხებს, რომელსაც ეგრეთ წოდებული დასჯა. და არ უნდა ყოველ შემთხვევაში ისე არ უნდა დასაჯოს, რომ ბავშვი აგრესია გამოიწვიოს, მაგრამ რაღაცები უნდა შეუზღუდოს აუცილებელი რაცა. აი ეს ვერ დავამატებ შეგონ, რომ ეს ბავშვი სახში მიდის, მას პილკასა ბავშვს უფრო დამოკიდებულება კომპიუტერის მიმართ, მას უფრო სურს კომპიუტერის დომა და გართობა, ისე არ უყურებს ეროს სწავლს მეერთხელს ხვი, რადგანაც ხოლმე ეს პატარა ბავშვი ხარ, შენ გონია ყოველფერი აყობს არასეულობთ უფრო და ვერაზნობ როგორ გამოგადგება ეს სწავლა შენ ცხოვრებაში. კი ბატონო ზუკამ, არა ეს კომპიუტერი არ არის მნიშვნელოვანი ზუკა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი. ხო, მაგრამ არ არის მნიშვნელოვანი, უბრალოდ თუ მშობელი ხედავს, რომ ბავშვი მიდრეკილება კომპიუტერის მიმართ და სწავლას კომპიუტერს არჩივნებს, მაშინ გამოურთავს ამ კომპიუტერს, არ არის ეს პრობლემა, ან შეინახავს და ეტყვის ბავშვს, რომ როდესაც იმეცადინებ, შემდეგ საშუალება გექნება ამ კომპიუტერს დაშდე, ითამაშო ან მულტიმედიას უკვე. ეგ არის ერთ-ერთი. ხო, შეიძლება მაინც აკეთებ, ხა ზოგი მშობელი ბავშვს ძასთან დაობს ან სამსახურში მიდის და ხო შეიძლება მშობელს გამორჩეს ეს ელემენტური დეტალები, მას ხონია რომ თავის შვილს მეცადინებს, მაგრამ გარმეჩინოს ეუბნება რომ ეს. ზუკა ის რა არის ეს არა ეს ელემენტარული დეტალი არ არის, როდესაც შულს ბავშვობიდან თუ არ შეაგნებინა, შემდეგ ის ვეღარ გაითავისებს ამას და ეს ელემენტარული დეტალია, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვისთვისაც და მშობლისთვისაც, ხომ? რომ კარგი ბავშვი აღიზარდოს და ჩემი აზრით ეს ელემენტარული დეტალი არის და მშობელს არ უნდა გამოეპაროს და ამას დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს. კარგი და მივადით, აქ გავთქვით დასჯა და ხშირად არის მშობლების ძიან ბავშვს ხალხსა ხერხი დავშოთ ცემენა რაღაც არცხან ხშირად თანატოლებში და ამას დაკავშირებით როგორი აზრი გაქვს შენ მარი? ჩემი აზრით, ბავშვი რომელიც სახლში მოდის და კომპიუტერის თამაშს იწყებს და ამის გამო ისჯება, რომ ჯერ დაუშვოთ არ მიხედა სამეცადინო არ გააკეთა და შემდეგ მანამდე დაიწყო ამ კომპიუტერთან თამაში. ჩემი აზრით, დაშის მეთოდი საუკეთესო გზა ის იქნება, რომ კომპიუტერთან თამაში ცოტა ხნით აუგზავო და მოსმისთანავე ეს ბავშვი დაიწყებს მეცადინეობას. თქვენ წაღან ახსენეთ, რომ მშობელმა უნდა ასწავლოს ბავშვო ისწავლოს და უნდა ელაპარაკოს. ჩემი აზრით მარტო ლაპარაკი, დიახ, მარტო ლაპარაკი ამას არ შველის. მოზარდობის ასაკში ბავშვი ძალიან ბევრს სწავლობს მშობლისგან, როდესაც უყურებს მის ქმედებებს. ჩემი აზრით მშობელმა უნდა აჩვენოს, რომ იმ ასაკშიც კი, რომელშიც თვითონ ამწამს იმყოფება, საჭიროა რაღაც ახალი ისწავლოს, დაჯდეს თვითონ დაუშვოს და დაიწყოს წიგნის კითხვა. ან თუნდაც სამსახურთან დაკავშირებული რაღაც ინფორმაცია მოიციოს და ისწავლოს უფრო მეტი, ვიდრე იცის. ამის საშუალებით ის აჩვენებს თავის შვილს, რომ თვითონაც სწავლობს და რაღაც სწავლისადმი სიყვარულსაც უფრო გაუღვევს ბავშვს. დიახ, მე გეთანხმები, რომ მაგალითის ყველაზე ადვილად სწავლობს ბავშვი რაღაცას, ანუ ბაძავშვებას და უფრო მოტივირებულია, რომ გააკეთოს კონკრეტული საქმე. დასჯაზე გეტყვინი კარტ რაღაცას. ხო, ჩემ ღია დარჩა და იდი. კი ბატონო, ვიუთაუბრებ მაგაზე, როდესაც ჩემი აზრით ბავშვს როდესაც ცემენ და რაიმე ამგვარი ხერხით ჯიან, ბავშვს შინაგანა თუ ჩდება რაიმე რაღაც აგრესია, რომელიც რაღაც შეიძლება რაღაც თინეიჯერობის ეგრეთ წოდებულ მოზარდობის ასაკში არ გამოუჩნდეს, მაგრამ აუცილებლად თავს იჩენს, როდესაც იგი იზრდება. რადგან მას გულში აქვს ეს ჩარჩენილი მისი ცემატყება, ასე ვთქვათ, მისი დასჯა და ვერ ეგუება ამ ყველაფერს, მაგრამ აუ ჩემი პირადი რჩევა არის, რომ ტკბილი სიტყვით მოაგვაროთ და ტკბილი რჩევით ეს ამბავს. ეს დავამატებ ნიკას მათქოს, როდესაც ბავშვობაში ცემენ, იგი მშობელს ვერ უბედავს ამას და იმ მშობელთან არ გასდისეს, მის ახალი შეებრუნება ან სიტყვის შეებრუნება. როდესაც იგი ხდება ისეთ ხალხში და ისეთ გარემოში, სადაც მას დაბალი პენის ბავშვები არიან ან ვისაც გაზის ეს ცემაჩკური, მათზე გადმოდის აგრესია და ანუ სკოლაში რა ის მოხდა. მაგრამ ხანდახან მცირე პატარა ის რომ შეეხოს ფიზიკურად აღარ ყოფითია შენ ანუ ცემატყებაზე ახსაუბრო რა დაშოთ მცირე შეხება უბრალოდ ეს გამორჩილებელია ბავშვისთვის რომ პატარა ბავშვის გამორჩილებელი მაგრამ ეგრეთ წოდებულ გატყიპვა და ეს შეიძლება მაგრამ არა მე თმების მოქაჩვა ყურის აწევა მაგრამ ფიზიკურ ძალადობაზე აქ არ გვაქვს საუბარი მაგაზ გულის ხო არა მე მაგალითად ფიქრობ რომ ყურის აწევაც და თმის მოქაჩვაც კი არ შეიძლება იმიტომ რომ ჩემი აზრით მშობელი ამით ამტკიცებს ისევ იმას რომ თვითონ არის სუსტი იმიტომ რომ ბავშვი
ვერ ახერხებს იმას, რომ დაუშვათ საუბრის საშუალებით რაღაც შეაგნებინოს და გადადის ძალადობაზე. მოდი გეტყვი ხა ერთ რაღაცას მაგაზე, რომ ბავშვია, ხო, ბავშვული ჭკუა აქეთა გამომდინარე, ხო ესეა. და ბავშვი ინდეს ვერ საზღვრავს, რომ ამდენი გააკეთოს და თუ აი მაგალითად მოვიყვანოთ პატარა ბავშვზე, ხო? ბავშვმა იცის, რომ ეგრეთ წოდებული გასათფობი რა. ბავშვ რომ იცი და იცის, რომ ის ცხელი არის და არ უნდა მიეკაროს. თუ იგი მივიდა ერთხელ მასთან, შობელმა მიიყვანა და ანახა რომ აი დაუშვა თითი დაადებინა და დაწვა ხო შობელმა ბავშვი. ანუ იგი უკვე მიხვდება რომ მისთვის არის ცუდი და ეს არ უნდა გააკეთოს. ხომ ასეა? აი ჩვენ სხვა რაღაცაზე გვქონდა შენ თავიდან რაც შენ არგუმენტს აწეღდებო სამ რადგანაც ხა ბავშვი როდესაც შობელმა უნდა ასწავლოს შეხოს თუ მას მაგათი ბავშვი შეიძლება არ იწოს შობელმა ასწავლოს მაგრამ რომ უნდა ისწავლოს მაგრამ ბავშვს არ ამარ წააწყდება ეს პრობლემას როცა მიხვდება რომ ეს არ სწავლობდა ეს დაბალნიშნები მისთვის ცუდი იქნება და გაფრთხილება რა სკოლიდან გაგერიცხავ დაბალნიშნებისთვის ან მასე შემდეგ მიხვდება ბავშვი რომ უნდა ისწავლოს და არა მარტო იმისთვის არის რომ რამე ცუდი მოვა არამედ თავისთავისთვის არის როგორც არის თქვა ამ ცხელს რომ დაადებს ხელს ბავშვს თიცადებს ან თიცად დაადებს მისთვის ჩვეულებრივი ნივთი არის ეს ხოლო როცა იგრძნობს რომ ეს წარი არის და არ არის სასიამოვნო მას აღარ გაიმეორებს ჩემი აქედან გამომდინარე იკვეთება ორი რაღაც ზუკა შენ თემას არ ვეხები. უბრალოდ ვამბობ იმას, რომ ბავშვი, როდესაც სწავლობს, შეიძლება აი ჩემ გარშემო არის მრავალი მაგალითი ამის, რომ უკვე სხვა თემას კი გადავხვეთ, მაგრამ ვისაუბროთ. როდესაც ბავშვი სწავლობს, ხო, შეიძლება იგი იყოს 10-ანი, ასე ვთქვათ, დღევანდელი სისტემით, ხო? მაგრამ ჩემი აზრით, მე პირველ რიგში ვაფასებ ბავშვის პიროვნებას, მის ადამიანობას, როგორ და ბავშვის პირადი მოსაზრებები, მისი ადამიანობა და მისი თვისებები, ასე ვთქვათ, ოჯახის არკეა, ხომ ასეა? ანუ მაგას ვიზახი, რომ პირველი თავარია ბავშვი ადამიანურად იყოს, არ იყოს უზრდელი, იყოს კარგი ადამიანი, კეთილი და სხვისთვის სიკეთის მოსურნე ადამიანი, ხო? ხომ ასე? ვიტყვით, შეიძლება ის რაღაცას რომ არ უცემი სახით არ უნდა მშღანდებოდეს ის ხშირა თქვენ ხშირა თუ ხედავ ასეთ რაღაცას რომ ადამიანი რომელიც ოჯახში 24 საათი ეწევა და გაიგებს რომ მისი შვილიც რომელიც საკმაოდ პატარა ასაკშია ეწევა უჩნდება რაღაც ასეთი პროტესტი რომ რატომ აკეთებ ამას ეს არის ისევ ის რომ ხედავს რომ შობელი იგივეს აკეთებს და ვერ ხვდება იმას თუ რა შეიძლება ამაში იყოს ცუდი სწორედ ამიტომ როდესაც შობელი აჩვენებს ბავშვს თვითონ კითხულობს წიგნს და მოსწონს ეს ყველაფერი. შენ ვერ მოსთხოვ შენ შულს რომ ბევრი იკითხოს თუ შენ თვითონ სახში მოდიხარ და მხოლოდ ტელევიზორის ყურებით შემოიფარგლებ. მოდი მე დავამატებ ერთ ასე ჩვენ თემინა გადავუკვირდით, დაუბრუნდით იმას მასწავლებლებს, როდესაც ბავშვი არა ბავშვმა არა მარტო შობელმა უნდა ასწავლოს ის რომ ეს სწავლა არის აუცილებელი. უნდა ასწავლოს ბავშვს რომ მასწავლებლებს უნდა ასწავლოს ბავშვს სწავლა არის აუცილებელი და უნდა ისწავლოს ბავშვს. მაგრამ მასწავლებელი რომ შეეხოს ბავშვს ხელით, აქ იქაც ხა შეიძლება მოხდეს სკოლაში. პირველში ეს არის სკოლის შინაგანაც ის დარღვევა ნიკუს, რომელიც ისჯება ასე ვთქვათ სასამართლოს და საუბროთ სწორია თუ არა ეს შინაგანაც ეგეთი არის. კი ბატონო, მაგრამ სკოლის შინაგანაც ეს წერია, რომ მასწავლებელს უფლება არ აქვს ბავშვს შეეხოს ხელით და ფიზიკურად იმოქმედოს მასზე. ეგ ვიცმა ეგ რადგან იგი მასწავლებელია, მას აქვს გამოცდილება სხვა მოსწავლეებთან, მას შეუძლია ბავშვს სიტყვით შეაგემინოს, მისი ლაპარაკით შეუძლია ბავშვს აზრის შეაცვლევინოს ამ მაგალითად რაიმე ცუდ საქციელზე. ასე ვთქვა და რა ვიცი. შეუძლია მასწავლებელს სიტყვით მოაგვაროს, აუცილებელი არ არის ფიზიკურად გაუსწორდეს იგი მასწავლეს. კარგი, მადლობეს თემა აუწურეთ. ეხლა მაგ ერთ კითხვას სხვა თემას, შეცვალოთ თემას სრულიად, ალბათ კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს თემა უკვე მოწურეთ. როგორ თქვენ შეახეთ 10 ბალიან სისტემას და ხშირად არის ბავშვები გამოსდის წინ კარგად ემზადებიან, იზეპირებენ რაღაცას და იღებენ მაღალ ნიშნებს, მაგრამ რეალურად ცოდნა არ აქვთ. და ეს ნიშნად დამოკიდებულება რამდენად სწორი არის ბავშვებში მშობლების მხრიდანაც არის დაძალება და ამიტომ აკეთებენ ამას. რამდენად სწორია თქვენი აზრით? აუ ჩემი აზრით, ჩემ სუბიექტურას მოგახსენებ, რომ ზედაპირული არის ყველაფერი ცუდისკენ მიდრეკილება, ასე ვთქვათ. რადგან მოსწავლე, როდესაც ზედაპირულად სწავლობს ხომ რაღაცას, ის მას ასე ვთქვათ, თავში არჩება არაფერი. და როდესაც ცდილობს რომ გამოცდა ჩააბაროს, თავარი ხომ ნიშანი არ არის, თავარია იგი მომავალ ცხოვრებაში რას ისწავლს, როგორ აიწყობს მის მომავალ კარიერას. და ბავშვები, მშობლები რო აძალებენ, დაძალება არ არის ეს, რომ თავარი ბავშვს შეაგნებინო. რომ ეს შენთვის არის საჭირო, ეს უნდა ისწავლო, რომ გამოხვიდე ეს და ეს. რომ კონდეს ეს ყველაფერი, რაც შენ გინდა, რაზეც ოცნებობ და შენი ოცნებები რეალობაში აღადგინო. და ჩემი აი ასე ვთქვა, რომ შობელმა უნდა შეაგნებინოს ბავშვს, რომ უნდა ისწავლოს
და როდესაც იგი ბავშვი მიხვდება რომ აუცილებელი არის ზედაპირულად სწავლა ერთხელ გადახედო როგორც უნდა ჩაუღრმავდეს მას ასევე ამ გაკვეთილებიდან იგი ბევრ რამეს შეიცნობს ბევრ მაგალითებს მიიღებს მაგალითად ქართული ლიტერატურიდან ხომ იგი მეორეჯერ ამ ცუდ რაღაცას არ გააკეთებს მაგალითად მიიღებს შობელი აგნებინებს რომ თავის ოცნებები რომ აიხდნეს და კონდეს მაღალი ნიშნები რომ მიიღოს ნორმალურმა უნივერსიტეტმა მე განაგზოს ცხოვრება და არა იმას აგნებინებს რომ და ისწავლოს კი ბატონო ნიკა ეგ ბევრჯერსვენია ბევრ ოჯახში ყოფილვარ ბევრ ბავშვს სვენია რომ დედა ჩემი ამბობს რომ თუ ცუდ ნიშას მივიღებ გამიბრაზდებიან. აი როგორც ჯერ მშობელი არ ვარ, მაგრამ შობლის გადმოსახედიდან ესე ვიტყვი რაღაც ვირტუალურად რომ თუ ჩემ მაგალითად ჩემ შვილს არ აქვს იმის ცოდნა, იმდენი განათლება რომ მიიღოს დღევანდელი ამ განათლების სისტემიდან 10 ქულა. რაც მინდა მე ჩემი შვილის 10 ქულა თუ მას რაღაც ცოდნა არ ექნა თავში, თუ შემდეგ ცხოვრებაში იგი ვერ გამოიყენა. შემდეგ ნიშნები ხوار დაგვეხმარება მის რეალიზაციაში, მისი ოცნების რეალიზაციაში, ხომ? მაგრამ მე შეგეძნაო და იოდეს ახოდელი მშობლების პრიორიტეტი, ახოდელი მშობლების პრიორიტეტული ის კი არ არის თუ ბავშვი როგორ სწავლობს, აპიეტია თუ ბავშვი რა ნიშნებს იღებს. ეხლა ბავშვმა შეიძლება სკოლაში სიტუაცია იყოს, რომ გაკვეთილი არ იყოს, რომ ერთხელ წაიკითხოს და კარგად გამოვიდეს, მოყვა და მიიღოს 10. შობელი ხელოს მარტო 10-ს და იმას არ ხელოს თვამპის ამბოშო როგორი სწავლა ის, როგორ ჩაუღმავდა ამას, რაც უნდა მიიღო ამისგან. შობელი უკვე მარტო ნიშნავს. მაგ კითხვას ვაც ნიკუშაც რომ რატო ფიქრობ თვამპის. ეგ არის ძალიან არასწორი, ახლა მე როგორც ვიცი, ყველა შობელი მარტო ნიშას უყურებს და ძალიან იჩვენებს რომ შობელი უყურებს ბავშვის სწავლას და მე შეგეკამათებ და გეტყვირო. დავუშვათ ერთ ბავშვს უნდა გამოვიდეს მათემატიკოს და არ აინტერესებს საერთოდ ქართულის ნიშანი, მაგრამ კლასიდან კლასში გასასვლელად ან რაღაცა რომ სახელი არ გაუფშტეს, იღებს მაღალ ნიშნებს, აი ესეთ იელოდ გადის ფონზე. ეგ რითი არის არასწორი დავუშვათ. მაგრამ მე არ ვფიქრ არასწორი, მე შობელი ამას ვერ ხედავ, შობელი არასწორად იღებს და არ უგროდება შობელი თუ იმაში სათიანი როგორ მიიღოს, წავლით მიიღო თუ შობელი რატომ უნდა რეაგირებდეს ამაზე ცუდად დავუშვათ, რატომ უნდა ედგას გვერდში, რომ აქვს ბავშვი მათემატიკური ნიჭი და შობელი უყუროს ბავშვს თუ როგორ სწავლობს და ანუ მარტო შობელს არ უნაინტერესებს ბავშვი სათიანი. მასთან ინტერესებს ბავშვი რაც უნდა იღებს ამათიანს იღებს სიარი ამბიტეს თუ ნიკა შეგეწინააღმდეგები მაგაზე რომ თუ შენ ამბობ რომ ბავშვს აქვს მათემატიკის ნიჭი და არ უნდა მიაქციოს ლიტერატურას და სხვა საგნებს ყურადღება ხომ თუ ბავშვს რაიმეს მიმართ აქვს ნიჭი ათვისების უნარი ხომ შეიძლება იგი სხვა საგნებზე მეტად სწავლდეს მათემატიკას მაგრამ სხვა საგნებსაც უნდა მიაქციოს ყურადღება საშუალო საზღვრების დონეზე ხომ არა სხვა თემას კითხვა ერთზე გამოსდები მას საჭიროა ყველა საგანდა ისწავლოს იმიტომ რომ საშუალო სკოლა რომ უნდა იყოს ყველაფერი საშუალო დონეზე არ არის აუცილებელი ვაიდან მე ლიტერატურა შაურობდი არ მათემატიკას რაც გამოგდის ეგ შემდეგ უნდა გააკეთო უნივერსიტეტში და არა სკოლაში მარტო ისაკას მიხედა რომელიც შეიძლება და რომელიც გამოგდის და მე ვიტყოდი იმას რომ ჩვენ ნიშნების თემას რატომღაც შევხედეთ ხოლმე მშობლების თوارით შემეძეთ პირველ რიგში ეს ნიშნები აზიანებს ბავშვებს იმიტომ რომ შეიძლება როგორც თვით შეფასება დაუდავოს ისე აუმაღლოს და იფიქროს რომ იმაზე მეტი იცის ვიდრე ნამდვილად აქვს ცოდნა და ამიტომ ჩემი აზრით თვითონ ეს 10 ქულიანი სისტემა არ არის სწორი და რაღაც სხვანაირადაც უნდა ხდებოდეს ამ ყოველფრის შეფასება, ბავშვის შეფასება, რაღაც ერთი ნიშნით და უბრალოდ რაღაც ციფრებით არ უნდა შემოიფარგლებოდეს ბავშვის ცოდნა და რაღაც სხვანაირადაც უნდა მოწმობდეს. დაგეთანხმები და თან ეს არის შეად ბავშვი ადვილად იღებს ნიშანს და ეს აჩვევს იმას, რომ ცხოვრებაში ადვილად აღწევს თავის მიზანს და ეს არასწორია, იმიტომ რომ ადვილად არაფერი არ მოდის ამ ცხოვრებაში. ძალიან იშვიათად ერთ-ერთი თუ არ იშრომებ, ეს არ გამოვა არაფერი. და მე ეს ერთი კიდე ერთ მინუსს უჩვენებს ბავშვებს. ამას სხვა რა დაამატებდით? ახლანდ დროს ბავშვი არ უყურებს თავის განათლებას, იგი მარტო ფიქრობს იმას, ის ბავშვი არ ფიქრობს იმას, რომ ისწავლოს ესე მიიღოს ნიშანი. ბავშვი არის გაცვლილი იმაზე, რომ თავერა მიიღოს 10-იანი. ეს თავისთვის კი არის 60-ის სიგას, მაგრამ თავის შობლებისთვის რომ შოულება ნახოს ესეთიანი და შობას მოეწონოს ისი 10. ხომ არა ზუკა ჩვენ ამას რაღაც ისე შევხედეთ რომ გეგონება ყველა ბავშვი არის აკლაპარკი. არიან ბავშვების რაღაც კატეგორია, როგორც ყველა ადამიანი არის რაღაც პიროვნულად განსხვავებული. არის კატეგორია რომელიც ასე ფიქრობს, არის რომელიც ეწინააღმდეგება ამას. აგით მადლობთ სამწუხაროდ ჩვენ გადაცემას დასასრულს მივახლო და მადლობთ ჩვენთან რატყოფნისთვის და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.